ეხლა სვანეთში ვართ, საქართველოს ერთ-ერთ ულამაზეს და მაღალმთიან რეგიონში და აქ ყოფნის დროს ერთი კითხვა რამოდენიმეჯერ დამებადა. კითხვა, რომელსაც თქვენ, ჩემი ორსულები, ძალიან ხშირად მისვამთ ზაფხულის მოახლოვებასთან ერთად. შესაძლებელია თუ არა ორსულისათვის მაღალმთიან რეგიონში დასვენება? პასუხი არის მეტწილადად კი. თუ ორსულობა ფიზიოლოგიურად გართულების გარეშე მიმდინარეობს, თუმცა ამ დროს აუცილებელია რამოდენიმე მნიშვნელოვანი დეტალის გათვალისწინება. არ გადაიღალოთ, დალიეთ დიდი რაოდენობით სითხე, მოერიდეთ მაღალმთიანი რეგიონის მცხურნვარე მზეს, ნუ დაგეგმავთ ძალიან რთულ მარშრუტებს და აუცილებლად წინასწარ გაარკვიეთ, არის თუ არა ახლოს სამედიცინო დაწესებულება. მაგრამ თუ ორსულობა მაღალი რისკის არის, ან არის ორსულობის ბოლო ტრიმესტრი, არის ტკივილი მუცლის ქვემო არეში, პერიოდულად სისხლიანი გამონადენი, ნაადრევი მშობიარობის მაღალი რისკი ან რაიმე სხვა გართულება. ასეთ შემთხვევაში ნუ მიიღებთ დამოუკიდებლად გადაწყვეტილებას და თქვენი დასვენების გეგმა აუცილებლად წინასწარ შეათანხმეთ თქვენს მკურნალ ექიმთან. ორსულობა ავადმყოფობა არ არის. თუ ყველაფერი კარგად მიმდინარეობს, სწორად დაგეგმილი დასვენება და მოგზაურობა ძალიან დადებითად აისახება თქვენზეც და თქვენს პატარაზეც.